COVID-19 კიდევ ერთი ადამიანი ემსხვერპლა. ამ ხელ საქართველო უკვე 5 გარდაცვლილ სიცოცხლეს. 68 წლის მამაკაცი ეგრეთ წოდებული ბოლნისის კლასტერიდან იყო და მას გულის ინფარქტი ჰქონდა გადატანილი. იგი თბილისის პირველ საუნივერსიტეტო კლინიკაში გარდაიცვალა. პარალელურად გაიზარდა ქვეყნის მასშტაბით ინფიცირებულთა რიცხვი. საქართველოში კორონავირუსით დაავადებული სულ 411 პირია, მათგან 98 უკვე გამოჯანმრთელდა. კარანტინის რეჟიმში რჩება 5160 მოქალაქე, სტაციონარში მეთვალყურეობის ქვეშ კი 569 ადამიანია.